ახლა ვისაუბრებთ ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი არ ქუჩების დანარჩენებისათვის მოსახლეობის ჯარიმების გადახდა მოუწევს. გარემოს დაცვის სამინისტრო ახალ კანონპროექტზე უკვე 3 თვეა ინტენსიურად მუშაობს. გარემოს დაცვის მინისტრმა პრემიერისგან დღეს კონკრეტული დავალებები მიიღო. პოლიეთილენის პარკებს, ბოთლებს და სხვა ნარჩენებს თბილისის ქუჩებში მრავლად შეხვდებით. მიუხედავად იმისა, რომ ნაგვის ურნები დედაქალაქის თითქმის ყველა ქუჩაზეა, თბილისელები ნარჩენების ქუჩებში დაყრას ამჯობინებენ. პოლიეთილენის ბოთლებს, პარკებს და სხვა ნაგავს ხშირად შეხვდებით პარკებსა და სკვერებშიც. ჩვენი რესპონდენტების უმრავლესობა ქუჩების დაბინძურებით უკმაყოფილოა და აცხადებს, რომ თავად ასე არ იქცევა. ამის მიუხედავად ქალაქში დაბინძურების პრობლემა მაინც აქტუალურია. ჩვენი საკმაოდ დანაგვიანებულია და მივესალმები თუ გამკაცდება კანონი დანაგვიანების სახით. ძალიან დანაგვიანებულია. ნაკლებად მეორად გამოსწორებულია მდგომარეობა. მე არ ვანაგვიანებაა, ნაყინი ჭამენ და ჩავაგდო დაში. ის ქუჩები რომ დანაგვიანებულია, ისე იყოს შენი მტერი დანაგვიანებული. იმიტომ რომ ეს რას ხედავს უბრალოდ ჩემი თვალები? გამოდიხარ ქუჩაში, ხან ვიღაცა რაღაცა იმას მოისვრის, რაღაცა დუვინკას, ვიღაცა რაღაც ბიჩოკებს ხვის, ესა რაღაცა მაცა რა არის, ეხა ბოთლები და რაღაცები ყრია ქუჩაში. ქუჩების დაბინძურების პრობლემის გადაჭრაზე ჯერ კიდევ გარემოს დაცვის მინისტრობის დროს ზრუნავდა ნინო ჩხობაძე. საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თანადამფუძნებლის თქმით, პრობლემა მასშტაბურია და მის მოგვარებას ხელისუფლების ძალისხმევა სჭირდება. ჩხობაძე ასევე აღნიშნავს, რომ მთელს ევროპაში ნარჩენების გადამუშავების და დასუფთავების ხარჯის 60%-ს ხელისუფლება ფარავს. ყველაზე მთავარ პრობლემად კი ყოფილი მინისტრი ნაგვის გატანას და დიფერენციაციას ასახელებს. აქ გაუსვამდი ხას, რომ ამ ქვეყნებს ყველას დაჭირდა გარკვეული სახსრების გაღება იმისთვის, რომ ყველა წერტილიდან ყოფილიყო ამ სადაც იქმნება ნაკავი ოჯახში, ყველა წერტილიდან ეს ყოფილიყო გატანილი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა დღეს. ქალაქის დანაგვიანების პრობლემა ერთ-ერთი მთავარი განხილვის საგანი იყო დღევანდელ მთავრობის სხდომაზე. გარემოს დაცვის მოქმედმა მინისტრმა პრემიერისგან შესაბამისი დავალებაც მიიღო. საუბარი იმაზე, რომ მაქსიმალურად გამკაცრდეს ნაგვის დაყრასთან დაკავშირებული ადმინისტრაციული საჯელები და ჯარიმები. მაქსიმალურად გამკაცრდეს ჯარიმები და ყველა ის ადამიანი, რომელიც ასე უპასუხისგებლოდ და არასახელმწიფოდ მოიქცევა, მაქსიმალურად დააჯარიმებს. კანონპროექტზე, რომელიც ქალაქის დაბინძურებას დაარეგულირებს, გარემოს დაცვის სამინისტროში 3 თვის განმავლობაში ინტენსიურად მუშაობდნენ. მინისტრის მოადგილის თქმით, კანონი ნაგვის გატანას, გადამუშავებას, დიფერენციაციას და მისი დამრღვევებისთვის მკაცრი საჯარიმო სანქციების დაწესებას მოიცავს. კანონპროექტი მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ არსებითად ცვლის არსებულ სამართლებრივ სისტემას, როგორც კანონახსრულების, ასევე სანქციების კუთხით. ერთმანეთისგან გაიმიჯნება გარემოს დაბინძურება, გარემოს დანაგვიანების საკითხები და სხვადასხვა ტიპის სანქციები იქნება თავისი ჯარიმების ოდენობებიანად, გარემოს დაბინძურებისთვის ისეთი ნივთიერებებით ან ისეთი ნარჩენებით, რომელმაც შეიძლება გარემოს ზიანი მიაყენო. კანონპროექტი პარლამენტს განსახილველად რამდენიმე დღეში გადაეგზავნება. სამინისტროში აცხადებენ, რომ კანონის იმპლემენტაციას რამდენიმე წელი დასჭირდება. თუმცა დამრღვევების დაჯარიმებას გარემოს დაცვის სამინისტრო შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებით კანონის ძალაში შესვლისთანავე დაიწყებს.